ბატონო კობა, მოდესაც ადევნებთ ჩვენ შოუს თვალყურს. Tu გიჩნდებათ სურვილი რომ გამოხვიდეთ და მიიღოთ მონაწილეობა? Ცა ფული არ მაქვს კი? ცა ფული არ მაქვს კი. არ იცით ამ შემთხვევაში ფული არ გაქვთ? თქვა ახლა მაგლა? შეგიძლიათ არ თქვათ რა თქვა? შეგიძლიათ თქვა თქვენზე ბევრი ისტორია მოვისმინეთ ანეკდოტებშიც და ნაიბები შოუში, ხო? მაშინ მარე მანდახუმრობას ვიტყვი და 50 ლარი თუ გაგეთ თუ გამეცინება 50 ლარი. მანგიზის ჯიურის წევრი და მე თუ გამეცინება. სეიფიც მანდ გაქვთ და შეგიძლიათ მანდვე კაი დავზოგავ ჯერ თუ მოგჩება მე. თუ მოგჩება ხოლმე ძალიან კარგი. ბატონო ალეგა, წარმატებებს გისურვებთ. დაველოდოთ გამომსვლელებს მე მისურვებ წარმატებას საცურად. თუ წარმატებები უნდა გისურვოთ, იმიტომ რომ რა ვიცი, სეიფი არ დააცარიელო და ამ წარმატებლობის ჯამსა. ა მე ალეკოს მონაწილეობს. არა, ალეკო არა, ალეკო უბრალოდ ვერ მონაწილეობს, იმიტომ რომ ალეკო საქვს ცეკვები, ქორეოგრაფიული ნაწილი. ა ერთობა შოუში მხოლოდ მაშინ იღებს მონაწილეობას ალეკო. ცეკვები სასაცილოდ მიეცება. ნახოთ პირველი მონაწილე რას იზავს. გთხოვთ მივესალმოთ დავით ხმალაძე. აპლოდისმენტები. ო, საქმიანად გამოვიდა დავითი. მოგზანდებით, როგორ არის? აიც, კარგად, კარგად, კარგად. 21 წლის დროებით უმუშევარი. ჩემი ჰობია პოეზია, ხო? კი, ლექსები. ანუ ლექსები გვექნება დღესაც იუმორისტული თუ სხვა მიმართულება? არა, დღეს სხარტულები და შუტკები გვექნება. ჰობია პოეზია, ანუ ლექსების წერა ჰობი თუ კითხვა? კითხვაც და თქმაც კიდევაც. ანუ პოეტი ბზანდებით თქვენს? კი რა. ჩვენ რა გაჭერა, ჩემი ჰობია პოეზია, პოეზია. ამა ფსევდონიმით ხომ არ წერთ? ეხლა რატომ გითხარით თქვენც, იმიტომ რომ აი ჩვენი კობაც პოეტია, თვითონ წერს ლექსებს, კითხულობს, მე ცეკვავს ამ ლექსებზე, ხო თუ როგორ არის კობა? ეს სუსმო მოგატება, ეს ინფორმაცია მართლა მასია. სუსის ფაილებში. რა ვიცი, რამდენი წელია გიცნობდა, კითხულობ და წერ. კობას ლექსები არის სუსის ფაილებში. ვახტანგ, ეხლა დამაეჭვა, ხო ეგრეა? ე ბატონო, ეგრეა. რამდენი კობას ლექსი გვახსოვს? ძალიან ბევრი. это та ის რო ვარ თავდაბალი კაცი. ო ძალიან რეაგირებ ხო ჩვენს საუბარს. კი ბატონო, დავით. ისმენთ. ჟიური შენს განკარგულებაშია. კი. შეიძლება მონუსხო უკვე დაიწყო მონუსხვა. დაიწყე მონუსხვაა. აა დაიწყო, დაიწყო. აპლოდისმენტები დავით. 3 2 1 რა არ უნდა უთხრათ ადამიანს, რომელიც მეოცე სართულის ახურავიდან ხდება? აი მოიცა ძმა, ხა რამე არ მოიტეხო. ხუდი დაიფარე, თორე გაცივდები. მიდი შეროიც ის სარტო გააკეთე თან რა. მოიცა, მოიცა, ჯერ არ გადახდე, გადაგიღე. ბარე მანხარ და ბალი მომიწყვიტე რა. ბარო, სირი, ნუღარ ამომიყვან, ჩემი დამტენი გადმომიგდე. რა იცით ამ პოეტემა? დალევ თორჩიკას და ხტებით ფანჯრიდან. რო გადახდები, მერვეზე გიო შეძახე. დროზე ჩამოვიდეს რა. ფრაზები რომელიც არ უნდა უთხრათ პატრონს. რას მიღე ბიჭო, ბანკეტი კი არ მაქვს. რომელი საუკუნია რა, აღადროს პირბადია. ზმურა ჩააქრე რა, თორემ პატრული მგონი ხარ. ეგ რაღაი არაღია, მანახე. კობამ შეითამაშა სიცილით. კობას შეუხედა და გაეცინა. ხა, ესე გაეცინა. ჩვენ გამოხედვაზე გეცინდება კობა? არა, იმაზე რომელი საუკუნიაო. პირბადეს გაეცინა. აღადროს პირბადია, ის გამახსენდა 18 საუკუნეში რომ დაარეგეთ პირბადეს. აა, ნამდვილად, ნამდვილად. კილოცავ, დავით, კილოცავ 50 ლარი შენია. წინ გვაქვს 100 ლარი. დავით, საით იხედებით, დაგნახავენ, გააგზავნო თუ არა? ვაგზელებ. აგზელებთ. აპლოდისმენტები დავითის გადაწყვეტილებას. დავითი აგზელებს თან. საით იხედებით. დავით, საით იხედებით, ეს ფუტბოლს რო აპარებ, იქ დავ. გიმე დაგნახავს. 3 2 1 კომენდანტია უკვე ჩასარიც აპარატამდე ამწირა კაცურად უცებ. დამნაშავე თავი გაბია. ჩემი ძმა დიღომში რამდენად გახვალ. მიიღებ ეთერში როდის გავა. ვას კოლკალეც, კოლკაზი. ე ბიჭო, წაუძინებ და გამოფხიზლდები უცებ. არ დამილევია ბოციდან ვიღებ და შლანგს გამოყვა. რა იყო შენ არ დაგილევია? ხოცი არ ყავს, მაგრამ დავდგე თუ გინდა. მოსაწევი მაქვს წამოსაღები სოფლიდან, წამო შენ არ გაგაჩერებენ. რა უნდა ვთხოვოთ უცნობ ადამიანს? ზმურად მეხელები შამპანიურიანი მაქვს და ჭიპლარი გადაჭერი რა. მაღაზიიდან სიგარეტი ამომიტანე და შენთვის კევი იყიდე ბიძა ჩემო. თუ გეტყვი რომ შენი ნამდვილი მამა ვარ, სახლში წამიყვან. წამიყვან ძია.
ერთი ეს სიცხენი დანა დამიჭირე, რაც გასაქცევი ვარ. კაროჩი, მიხვალეთ ყირო არასწორია. ხელს გაარტყამ და წამოხვარ. უკაცრავად ძედმენ დედა ხო არ გეყოლებად. აუ, აუ, აქ მომხანე რა. ჩემმა ცოლმა ფეხძი მეთვა რომ აიღებს შენ თავზე ძმა. სიცილი არ იყო, მაგრამ იყო ვიმილი ტუჩების და ასილარი. ასილარი გილოცო, დავით, მაგრამ ბოლო წამები იყო სხვადასხვა. მე გირჩევ რომ აიღო თავზე. რომ არ გაეცინოს ახლა ჟიურის, იმიტომ რომ შენ ხარ დავკარგავთ 100 ლარს. ხო, დავკარგავთ 100 ლარს. ზედმეტმა დედამ გიშველა ბაქტიურად. ვიღებ. ავიღებ 100 ლარს. და წავალთ გამარჯვებული, რატომაც არა. დავაღოთ სეიფი და გადავცეთ დავითს 100 ლარი. დავასრულოთ ნერვიულობას ყველაფერი. გილოცავ და მადლობა. მადლობა უთხრა დავითს და ასევე გავასრულოთ დარბაზიდან ფორვალი აპლოდისმენტებით. მადლობა დავით. გამოხვედი და ითამაშე. ჩემი დღევანდელი თამაშით ძალიან კმაყოფილი. იმიტომ რომ რაც მოვიგე დამსახურებულად მეკუთვნება ის მომენტი. ნახოთ შემდეგი მონაწილე რა სიზავს. გთხოვთ მივესალმოთ. ნინო ხარებავა. აპლოდისმენტები. გამარჯობა. თქვენ პირველად ხართ ნინო ჩვენ? არა, ადრეს ვიყავით, ეხ. გაზრდილ ხართ. ნინო, რა შემოგთავაზებთ? ხო არ ნერვიულობ? აი, და კურიოზების პევრია. ხატო არ გრაფიკოსი ბრძანდებით. ნახატები ხო არა გაქვთ სადაცილო? არა. აა, რაში დახარჯავთ მოგებულ თანხას? ცხოველებს დავეხმარები. ძია მოვიდა. აჰა, მშვენიერია. ცხოველებს რაში დახმარები? აი, მაგათო გამოუყვება, ზოგიერთ ფშიერია. აა, მეთქი ბანკის ვალების გასტუმრებაში არა. კობა თავის ვერსია აქვს მაინც ყოველ. ბანკთან დაკავშირებით. ჰა, კობა, ცხოველებს დავეხმარები, რომ გამოუყვებო. აა, ესეთი პრობლემები გვაქვს ნინო ჩვენს რა ხო? ესეთი სასწაული ხარში ნინო. დავიწყოთ თამაში, მე მგონი. ანუ ნერვიულობას მოგეხსნას შენ. გატყობრო ნერვიულობა. კარგი აპლოდისმენტები დარბაზიდან ნინო გამომხნეოთ. 3 2 1. ჩემ ნათესავს კითხეს, კაი დიდი იყო. თურქეთის დედაქალაქი რომელია და საბერძნეთიო? აი მე. ღიღინით მივყვები ჩემი სკოლის დერეფანსასა და ნინო, ნინო მეძახიანს. აა, რაღაც რა ერთ ჩემთვის ღიღინებ და თურმე ჩემი გაკვეთილი ყოფილა და ავცდი. ავტობუსში ვზივარ და არ გინდა უცებ ხვიწინ, მეთქი რისის უნია თქო ბომჟის საჯდომი, ლამის მაპატიათ ამ სიტყვაზე და შეეკვეხა მინდოდა. მეთქვა ღამის გაუხიე შარვალი, კიდევ ესუნდოდა ჩემი წყვილის პატრონს. ერთი ქალი აღარ შემიძლია დავიხშიო იმას კოტიტა. კოპცია წოპესი მაინც ქონდა. გავიგუდე აღარ შემიძლია კივის ეს ქალი და მე ხმერცანთან უნდა უნთებდე რომ გადარჩი თან 1 საათი. რეზონანსში სტაჟიოროდ მუშაობდი და ერთ-ერთი ქუჩის მუსიკოსისგან ავიღე ინტერვიუ. აი ის იყო მიყვარს ერთი ჭიქა არაბიზენიკა სათავეშოთ მოსული იყო აქ დიახ მონაწილეობა აქვს მიღებული ამ მუსიკოს. ვახსოვდა. დიახ გამლეთო ისე არაუშავს. დაასრულდა ერთი წუთი, დაასრულდა ერთი წუთი. არაუშავს, არაუშავს. არაუშავს დაგვაწყნარა იქით არაუშავს. ნაკლად არაუშავს. გადაგოდა მოგება მეგობრები, ყველას მინდა მოუწოდო. მადლობა რომ მოხვედი და ითამაშე, მაინც საინტერესო იყო შენი მოსვლა. ძალიან ღელავდი. ხო, ძალიან ღელავდი. შენ კანკალებდი, ხელები დიდანკალე და თუ თვითონ ის ვეული განკალებდი. მერე ხელი აღო. არაუშავს, არაუშავს. კარგად ზანდებოდო. ნახო. მადლობა ნინოს რომ მოვიდა და ითამაშა. არ ყოფილა ადვილი მოსვლა ჩვენთან და გაცინება ჟიურის თან, ესეთი ჟიურის რომელიც ცოტა ესე ის. ნახოთ, ნახოთ შემდეგი მონაწილე რა სიზავს ამ შემთხვევაში. გთხოვთ მივესალმოთ ნუგზარ თანიაშვილი. ხაბალდისმენტები ნუგზარს. ვა, შემდეგი მონაწილე. მოგესალმებით. დაიკავეთ თქვენი ადგილი ბატონო. როგორ ახარ? ბატონო ჟიურის წევრებო, ბატონო ვახტანგ. ბატონო ძვირფასო საზოგადოებაო. როგორ ბრძანდები რა? რა ვიცი, კარგათა ვარ. საიდან ჩამოხვედ? აკაური ვარ. თბილისიდან. თბილისიდან. აა. ესე დაქტორად არ ჩამოსულა. ო, ისეს რა საქმეა, ნო, ბატონო ნუგზარ? ვატროვა ბატონო, იყიდე გაყიდე. მაგაზია თვლი რა არის? ისე რა რა იყო თავიდან, იყიდე თუ გაყიდე? ჯერ თუ არ იყიდე, რას გაიყიდე? თუ არ გაიყიდე, რას იყიდე? ოი, ქათმის და კვერცხის ამბავია, ხო? კი, წე პამიდორი ვაშლი, ეგეთი რაღაცები. ხილბოსტანი. ხილბოსტანი. კი ბატონო. ნუ ვაჭრობა მიდის ისე აქ ხალხს ფული საჭმლის.
ვისაც არ აქვს ნისიაზე გავატანხომე. მე ნდობიან და მე რო გავივლი თქვენთან ნისიაზე და კიდე თქვენ გენდობიან კაცო. დამიზახებენ ხოლმე და გამა მომცემენ დამიბრუნებენ ჩემს ფულს. შვენიერი. დობა მაგ იმათაც აქვს. აჰა. კაი. ეთელ საქმეს აკეთებს. ხო. სანამ მაგალითად დავიწყებდეთ და თამაშზე გადავიდოდეთ, ამე სევდიან ისტორიას ვარ მოგვიყოლებით. მე მაგ ხუმრობები ბატონო. სპეციალურად შევიმუშავე, დავწერე და ჩემ თავზე მინდა გამოვცადო ეს კომედი შოუს განახლებადი ახალი როიწყიან ენერგია. აჰა. და დღეს ჩემ თავზე გამოჩიდა, მე მოგვიანებით გეტყვით მაგის შესახებ სერიალად. ანუ ეგ როგორ, ესე იგი თქვენ თავზე გამოჩით? ჩემ თავზე ვცდი ახლა მომატებულ ენერგიას. ანუ წაიგეთ ხოლმე. კი, წავიკითხავ ხოლმე, იუმორია და ცოტა ხანს დამაცდით, მოგვიანებით ვიტყვი. ეგ არის ბატონო. ეს დროში უნდა წაიკითხოთ თუ ისე გინდა. ჯერ შესავალი მინდა უსავალო. მოსალოცი ბატონო. ანუ კომედი შოუ სკეჩს აკეთებ, ხო? კი. საინტერესოა, ხო? დღეს საქართველოში თითქმის დაიკარგა ძველებური იუმორის ენერგია. სიხარული, სიცილი, ყველამ კარგად ვიცით, თუ როგორი დაძაბული სიტუაციაც არის. მთელ ქვეყანაში დაწყებული კორონათი და დამთავრებული ლანძღვა გინების შერეკილების არჩევნებით. ამიტომ მე მინდა კომედი შოუს გვერდით დაუდგე და ჩემი ენერგია და შესაძლებლობებით გავახარო და გავაცინო განერიულებული საქართველო. აბა დაუდექით გვერდით, დაუდექით და ჩავხვდეთ დროვე მოვალე, ხო? ერთი წუთი. მე დროის გარეშე. საერთოდ დრო გვინდა. ეხლა ჩავხვდეთ ბატონო. კარგი ამოდი სვენდები თუ შეიძლება ბატონ უგზავს. 3 2 1. ჩვენმა მთავრობამ ჰუმანიტარული დახმარებასავით ინტერნეტით ტყუის დამრიგებელი გამოგვიწერა. მეორე მისია შარმიშელი. იჰა! იაჰაჰაჰა! გვესელა ხალხო, გვესელა. რომელმაც თავის დაფთარიდან წაგვიკითხა ტყუის დასარიგებელი დემოკრატიის დიდი ჰარმონია. მისი აიცინა კობა, გილოცავთ 50 ლარი თქვენია ბატონო ნუგზავ. მაგაზე გამოდი. თამაში სტილზე ალბათ. ხო, თამაში სტილზე, კი. წინა სილარე გვაქვს. გავაგზელებ თუ ავიღებ 50 ლარს? აუცილებლად ვაგზელებ. ვაგზელებ, აუცილებლად თუ თან მითხრა ბატონმა ნუგზავმა. ყურადღებით მეგობრებო, 3 2 1. მე ეს ჰარმონია რომ გადმოთარგმნე, რომელიც კვერცხებზე ზის, რომელიც გაგაგარმონია, ფრ-ჰაი-ჰაია. გამოვიდა მაგალითად. ქათმის კრუხს, რომელიც კვერცხებზე ზის, საბუდარში კატა მიაუ, კრუხ-კრუხ ჩაუსვი. და ფუ-ფუ, შარ მიშელის დემოკრატიული, იჰა-ჰა-ჰა-ჰა-ჰა. რა გამოგვივიდა ბატონო? კრუხ კრუხ მიაუ მიაუ გამოიდა შერეკილი დემოკრატია. ეგ წერია მან ყველაფერი. ხო. ისინი სტობა. ხალისი. ხო, მაგრამ ნუ არა, მე მეცინება რომ წერია თუ. იცით რა მაინტერესებს? აი, სახიობურად კარგად ასრულებთ, მაგრამ აი მაინტერესებს კობა თუ არის მოწოდების სიმაღლეზე. შეგიძლიათ ეგ ფურცელი მისცეთ და კობა როგორ წაიკითხავდა მაგას? ცოტა ხანი მაცალეთ ბატონო. ყველაფერს გეტყვი. არა, მოდი ჯერ 100 ლარი თქვენია. 100 ლარი უკვე გაქვთ. მე ვამბობ, მანამდე განა გაგრძელება, აი მანამდე რაც წაიკითხოთ. შეგიძლიათ გახვიდეთ, წაიკითხო უბრალოდ აი შენ როგორ იზამდი ამ ბატონო. თუ გავარჩიოთ. სამოთ ლეგენდარული კობა ბარათელის სერია. თავიდან, თავიდან რომ რაც წაიკითხოთ უკვე ეგრო მისცეთ. გათხარ ბატონო კობა. კი, მაგრამ როგორც შენი იმპროვიზაციით ახლა კობა, ანუ რაც წაი ჩვენმა მთავრობამ
Гуманитарный. Интернет. Дамрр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 р
Энергия ფული არ არის ეს პროექტი რა. იუმორი ცოტა ისეთია პირდაპირ გეტყვით და მაინც დაფიქრდით ასლარზე რა. ვაგზელებ, ვაგზელებ. ვაგზელებ. ბატონო უგზარ. თქვენმე შემაჩნიეთ. მე უკვე აბონის ვენდები ბატონო უგზარის თამამ გადაწყვეტილებას. 3 2 1. ის კატა ხრუხს რომ ჩაუსვეს საბუდარში მუხლებზე ეს და მიხეილ სააკაშვილს. ნიკა არაბიძის ტელე ინტერვიუში ხოთამ კატამ მიშას დაწერილ ძალა ერთობაშიაზე დოუტიქტაიტა და მე კატომ უდიქტაიტა და თანაც დღეგეს ჩეკი საჭტომიტა პუპუპუ კატომ უდიქტაიტა პუპუპუ კატომ უდიქტაიტა ამ ხმაურზე დაფტყვა მელია სოფიში ჯდომი ატამანი კროხი გიორგი ვაშაძე რომელმაც საბუდარ ოფისიდან ამომიფრიდა კროხ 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 და შეფრიდა ოცნების პარლამენტში ფრ კფრ ვაჟი შეფრიდა ფრ ხოდა რა მოხდა ახლა ოცნება თუ კფრ კფრ ჰაი ჰაი დასრულდა ბატონო ნუგზარ დასრულდა სამწუხაროდ ბატონო ნუგზარ ძალიან ისე მონოტონურად მიდიოდა ანუ ერთი და იგივე მიმდინარეობა იყო ფრ გავიგეთ პირველი ორი წუთი ვიცინეთ ყობამაც განასახიერა ხო ეს ყველაფერი მაგრამ ნუ აი რა ვიცი სამასლარზე ალბათ მე იყო საკი ხალივე აღარ დავინახე უკეთესად მომზადები ხო უკეთესად მომზადება არ ნიშნავს უფრო ენერგეტიკულად მაკხუმრობების გაკეთება არა უკეთესად მომზადება არის უფრო ხუმრობა რო იყოს ვიდრე ხო კაი გავითვალისწინეთ ძირითადად რასაც კითხულობთ კითამაშობთ ამ ყველაფერს ბატონო ნუგზარ მაგრამ რასაც კითხულობთ უშუალოდ ის რომ იყოს სასაცილო ხო მე ამდენი ხტუნვის შემდეგ უკვე ახალს ველოდი რამე სალტოს თუ გააკეთებდა და შეიძლება გამცინებოდა. თუ ეგრე მიდის მაშინ ბოლოს სალტოს. სალტოს. მაგრამ სალტოს. არა, და შეუცესებია. გავაცილოთ ბატონო ნუგზარი ამის ფენდები. აი ხარ. დიდი მადლობა რომ მომბრძანდით წარმატებებს გისურვებთ. დამთავრებასაც რა თქმა უნდა. თუ არ დამარცხდები, ისე შენ საკუთარ შეცდომებს ვერ დაინახავ. ამ შეცდომებს მე შემდეგში გავითვალისწინებ და აღარ დავუშვებ ბატონო განსხვავებულად მომზადები განსხვავებული ისინი მექნება იუმორები და ერთი და იგივეები აღარ მექნება წარმოგიდგინოთ შემდეგი მონაწილე გთხოვთ მივესალმოთ თორნიკე თაბუნიძე აპლოდისმენტები გამარჯობათ გამარჯობა თორნიკე 26 წლის უმუშევარი, საქმიანობა უმუშევარი, ჰობი იუმორი, გასაგებია. სად იყენებ იუმორს? თან ეს დროებით უმუშევარი არ არის? უმუშევარი. უმუშევარი. ან მასანგას თამაშობ. ანსანგას თამაშობ. და მოგიგია? კი. 2017 წელს საქართველოს ჩემპიონი. ხო, რომელ გუნდში იყავი? შერეკილში. ხო, შერეკილებმა მოიგეს მაშინ მახსოვს. მე ვიჯექი ჟიურიში მგონი, ხო? იეხ. აკაც მე რა არის? ბუთა იმიტომ რომ აი ეს აზიგნებს ამ ბიზნესებს ანუ ო რა მშვენივრის ბიზნესი აი ეს იმაშები და ყველაფერი შენ ხელში გადის და გამო ბუთაკაში შეიძლება რა არის ფუტბოლს ბანკს არენდო ბანკს არა ბუთაკაში რამდენი პროცენტია თვეში ბუთაკაში 25
25 გიბრუნებენ თეში, მე ბალიშში რადო ვინახავ, ბუთაკაში არ ვიცოდი ამ ხელა პროცენტები. ძე ბუთაკარა ისე თქვი რაღაც. ბავშვობას მომა. ლეიბში 15% არის ლეიბში. ბუთაკა არ მომწონს სიტყვა ახლა რაღაც. აიურა ლექსი სხვა მაგაზა გამომბრუნდა ბუთაკა, უთაკა და უთაკა. აი პოეტი არა ვარ თავი. არა ბუთაკა, ეს ჩემი დაძებილი არა უთაკა. აი შენი საყვარელი სიტყვა რა არის? Ну ай мрук так да. Алиш ро гагиадвилдес, ай მაგალითად ჩემი საყვარელი სიტყვა არის სუვენირი. ჩემი კлауსტროფობია. საყვარელი სიტყვა. იმდრომ ჭირს ეგ სიტყვა და არის კлауსტროფობია საყვარელი სიტყვა. მართლა კлауსტროფობია შენი საყვარელი სიტყვა? კი, აი და მართლა ჭირს? მართლა ჭირს, აი ევროპაში წასვლა მეშინია მაგალითად. ჩაკეტილია. ჩაკეტილია. და შეშინია. აი ფა ხუთი რო დაგადო თავი და შეგეშინდება. გაჩნია რა დევს ხუთში. არაფერი. აი მოდი მივაქციოთ ყურადღება მეგობარია ჩვენ აღმასული. თორნიკე, დავიწყოთ რა. მაცდა. გასწარმოგვიდგენთ თორნიკე. სხვა სხვა რუბრიკებს წარმოგიდგენთ. პირველი რუბრიკა იქნება ცნობილი ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს გვანან. აჰა. საინტერესოა. გავამხნევოთ თორნიკე მეგობრებო დარბაზიდან. 3-2-1 გოგი წულაია და ჯონი დეპი ორივე ქალზე ზალადობისთვის უჩივიან. თამონა ამონაშვილი და არტურ კარაპეტიანი ორივე ძალიან გვენატრება. სნუპ დოგი და მიშა მესხი ორივეს უყვარს ბუნება. სოსო კავკავიშვილი და გურა მარუთინაშვილი ორივე ამ წუთის სოფლის შვილები არიან. შოთი და აჩი არველაძეები რეზიყავთ საერთო. ჯანსუ კახიძე და ლადო ყუჩუხიძე ვერ გაარჩევ ერთმანეთისგან. კიმ კარდაშიანი და ალეკო ელისაშვილი ორივე ტრაქს ათამაშებს. პატა გულიაშვილი და მარკუს მეტრეველი ორივე ანეკდოტები არიან. ვახო ბიჭიკაშვილი და მაქსიმ გალკინი ორივეს რაღაცნაირი შარმი აქვს. მიშა ანტულაძე და ამირან გამყრელის. აჰა, გობამ გაიღიმა, გობა. მარა დაამთავრე მიშა ანტულაძე. მე რა გამეღიმა, იცი? მაქსიმ გავჭინი და ახო ბიჭიკაშვილი და მეთქი ახლა ვახომ თუ ალაბოგაჩო მოიყვანა სხვა და მე არ მიხელს. ან მამაჩემს. ა? მამაჩემს იმით როგორ მოიყვანა. ხო, ყობა, ყობა მამამის ხია ყობა. აი? ყობებს საკაშვილი. ის დაამთავრე ეს რა ქვია თორნიკე რაღაც ანდღულაძე და მიშა ანდღულაძე და ამირან გამყრელიძე. ორივე პირბადაზე ატრაკებს. ხო, ნუ ეგ ჩვენი ხუმრობაა, ხო, ანუ რა იციან ახლა, რა იცი ხალხმა რომ მიშა ანდღულაძე ერბადაზე ატრაკებს. მიშას ჭამის დროსაც უკეთია და არ იხსნის. კილოცა 50 ლარი შენია, თორნიკე. წინ გვაქვს 100 ლარი და თუ დაგვჭა ხუმრობები შეგვიძლია ვითამაშოთ შემდეგი წუთიც. ვითამაშოთ. ისე უფრო საინტერესოა, როცა არ გრჩება ხუმრობები, მე რეთამაში. ხო არ ვცადოთ. ხوار გადავდოთ ფუნქციებიდან. ერთსაც გავისკე. აი, ანუ მივდივართ 100 ლარზე. მივდივართ 100 ლარზე, აპლოდისმენტებით ვამხნევებ თორნიკეს. იგივე რუბრიკას ვაგზავნებთ. 3-2-1. ბექა ონიანი და არნოლდ შვარცნეგერი ორივეს ორბეთში აქვს მიწა. ლაშა ტალახაძე და ბებიაჩემი ნაზიკო ორივეს უყარს სიმძიმეების ხრევა. ალეკო მახაშვილი და მთვარე ორივე ისეთი ცივია. ილჰამ ალიევი და ეკა კვალიაშვილი, ალიკვალი. საქართველოს რომ ძლიერი ქვეყანა იყოს. გვექნებოდა ჩხოროწყუს კედელი. გერმანელები ჩვენთან ჩამოვიდნენ და რაღაცებს მოიპარავდნენ. თბილისის სანწარო ეიფელს ჯობია მარტო ჟანეტის გარდა ყველასაც ცოდნებოდა. სურამში ტირამისუებს დააქნევდნენ. შინდისის თავობა გაათამაშებდა შინდკარტას. ერმალო მაღრაძე გადაიხებდა ერთხელ ოქროყანაში. იარსებოდა ზემო საქარას და ვერტყუჭალას სტატები. მაგრამ დილით მაინც გააღვიძებდა. მალინა, მალინა! მალინა, მალინა! ისო ბავშვების ხმები. კი, კი, გილოცა, ვასილარი შენია თორნიკე. ეხლა მითხარი, კაჩურო, კაჩო. გიქდები ერთს. როგორ მოგიქცეთ? ხუმრობები თუ არ დაგჭა, გირჩევ რა აიღო ვასილარი. რას გავაკეთე? თუ გაქვს ესეთი ხუმრობა, რომელიც ეხლა აი აქ რაც არ მოგვიდგენი იმას, რა თქმა უნდა, თვლი რომ ჯობია, თან მასანგალი გაქვს თან თამაშები და ამას მიხვდები შენ სიძლიერის მიხედვით. თუ ჯობია დარბაზში ხედება რა, რეაქცია აინტერესებს ეთყობა ადამიანებს და აგზავნოს თუ არა. არ მინდა შეწყვეტ. შეწყვეტ. ეცა ხო გამარჯვებული 100 ლარი, რა თქმა უნდა. გამარჯვებული გასვლა ჯობია. რა თქმა უნდა, გავაღოთ ეიფი და გადავწეთ 100 ლარი თუ შეიძლება.
მოსამსახურებელი. არა უშავს. გაგეთქვა, იმიტომ რომ ცუდი ხმრობები არ ქონდა, მაგრამ არ თამაშობდი. მადლობა. ან მილიონ გადაცემას აგეთებს და იგი ამის წერა არის და აფამდი ხოლმე დინო. აფამდი წარმატებები, წარმატებები თორდიკე ჩემო კარგო. გემონელი გამოსვით თქლად ყმაყოფილი არ ვარ, მაგრამ შემდეგისთვის შევეცდები უფრო ძლიერი ხუმრობები ხოვიო და უფრო მომზადები. სიურის წავალს კარგად შევაფასებდი, რატომაც გამოვედი იმდენის თანხაც მოვი. და შემდეგი მონაწილე ბატონო ალეკო და ბატონო კობა, მზადხართ რომ უმასპინძლოთ. გთხოვთ მივესალმოთ ნოე იაკობაშვილი. გამარჯობა, მოგესალმებით, ბატონო. გამარჯობა, ბატონო ნოე. როგორ ჯანდებით? ძალიან მიყვარს ჩვენი საქართველო, ბაიდერი. მიყვარს ჩვენი საქართველო, მისცა ველები, ვისასწრებს ქართველები, ყველა მესალმები. გაიხარით, შემიძლია. ანუ აკეთებს და თქო. მე ვარ წარმოშობილი საჩხერიდან. ახლა თქო, იბანდეს ხომ არ მოიხსნედით, ბატონო? მოიხსნათ. დიახ, მოიხსენთ. მე ვარ საჩხერიდან წარმოშობილი. თქო, რა გოდეს რაიმში ამ წუთში. და დავიწყოთ. მართლა 80 წლის ხარ? ეგოგის მართლა 80 წლის ხარ? საჩხერიდან წარმოშობილი. აი, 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 80 წლის ძანდებით? კი ბატონო. არა, ამიტომ ვიყვი პირველი, აკაკეთ ერთი პოეტი ძლიერი კაცი. შედის სასადილოში. ერთი წუთით ბატონო, ერთი წუთით ბატონო ნოე. კი ბატონო, გესმა. ჟიური გაგესაუბრებათ, სანამ დაიწყებთ. კი ბატონო, გესმა. რაღაც შეკითხვები აქვთ? ბატონო ნოე, აი აქ ნახეთ, აი ვერაფერი ვერ გავიგე. რა წერია რა. არა, აი ბრანდებოდი. ამი, ას არ ვაკოდა. იაკობაშვილი ნოე, მაგ მე წერი. მარტო 80, ასაკი 80. ხო, აი ყო, დანარჩენი ვერაფერი ვერ გავიგე. არა, მამის მე. ეგ იყო პას არ ვაკოდა. პენსიონერი. პენსიონერი. პენსიონერი ვარ. საქმეა პენსიონერი. პას არ ვაკოდა. პენსიონერი. დაში დახარჯოთ მოგებულ თანხას ოჯახ ში ალბათ. საქართველოს გადაარჩე, საქართველოს გადაარჩენს? შვიდობა. შვიდობა. ეს შვიდობა მართლა დაუწერია. ეს არის ნაღდია. შვიდობა და 100. ექსი ბატონო. რა შეცვლიდი ჩვენ შოუში? რა? მე ვიცი. ძალიან კაი შოუა და მე გესალმები. შეცვლა. მე ფიქრო, რა შეცვლა? რომნაც და წამყვანს, წამყვანს, წამყვანს თქვით. დაიღალა ვახტანგი. აი, მამიშენ. ში მასებში ძრო შიკეთე კონებაზე კაი გამბაჯო ერთი ივანიშვილი სამბე ივანიშვილი ვარგის კაცია შეიძლება მე ფაბრიკა ქარენ გავაკეთებოდა ახალგაზრდა გავას ისე იმას ავთხარ მე ახალგაზრდა კი ბატონო აბა ხა ჩავთოთ რო მოიცადეთ აი ვახტანგი ვარ შევცვალოთ და წამყვანი აღარ გავა მე ვახტანგი ჩემს ნახია როგორ გიგადება კარგი ძალიან კარგი კაცია უმაღლესი კაცი მე მაგრამ თავის ოჯახი ცოტში არა, აი კიდევ ერთი სეზონი. აი კაცი. მე ყველა მიდას ქართლებს. ბიზნესმენები აყურე გასვიზე. ყველაფერი ვეცადეთ. ბატონ, ნოესაც გითხეთ აზრი, მაგრამ ბატონმა ნოემ მტკიცე, ბატონმა ნოემ დაამტკიცა, რომ მე უნდა ვიყო ცოტა ხანი კიდევ ამ შოუში. მე ვახტანგ ჩემს. ბატონ ნოე გაითვალისწინებს ჩემი დირექცია. ჩვენს მოსაზრებას და წერილობითაც რომ მოგწეროთ ეს ამბავი, რომ დავრჩები ამ შოუში თუ შეიძლება. აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. ტელეფონ ნომერი დაგდამ შეიძლება. აბა, დავიწყოთ. დავიწყოთ. კარია ვოლისმანდები ბატონო ეს გავხნეოთ 3 2 1 აკაკი წერეთ უკვე პოედი გამოჩენილი ერთე სასადილო შეის აკაკი იქ დახტნენ ქალები მეუგნებიან რომ ეს აკაკი აკაკის იმას არ განხ მე არა საჩხერიში დაიბადე სამარიაში გახდი ვისი თუ ჩემი საგიერ გინახავ ისაიდან ის აი, შენი გენაცო. კიდე ვიცხა მე. შარვან მაგ ძველი, იმა გამბო ძველი, გოგუები ძახიან ესე ფემწერი. ეს მე გოგონ დაპატიჟა, მამიდან ხატიტი, წესი ბრად მაბუქნავა ის კი რა დავეთი. ქალაქოლო ახმედიო, ბოდიში, უნავთა. ქალაქოლო ახმედი იმასაც ფოქროს ნახედიო, მე მას მეძნე ზო, შავეთონ და მოღეროს. გოგო გოგო გულხანა რამაზოდან სუკანა მე და შენი თან მასა სასემიეს უკანა კიდემ მაქო დაიცა ანი ბარი გილოცავთ გილოცავთ 50 ლარი თქვენია ბატონო ნო კიდემ მაქო დაკი როგორ კიდე გაქვს რას ლაბარაკო ანი ბარი ჩამოწერე ერთი წუთით ერთი წუთით ერთი წუთით ეხლა ესე არის შეგიძლიათ აიღოთ ეს 50 ლარი რომელიც უკვე მოიგეთ ჰა კი შეგიძლიათ გააგრძელოთ კი და ითამაშოთ 100 ლარზე
მაგრამ შეიძლება ვეღარ მოიგოთ 100 ლარი. მაშინ იმასე 50 ლარს. და აქ ხობიტები ეთამარ. და ისეცა გიკითხავთ უბრალოდ? არა, თუ მოიგებთ, თუ ისე გიკითხავთ. რა მე ვფიქრობ გააგრძელოს. ერთი სადოს რა, იმიტომ რომ ეს 100 ლარს. გემიხებთ. ანი მარი ჩამოვდერე. ერთი 3 2 1. ანი მარი ჩამოვდერე. ხახვის ფუშერა სულგუნი წამიდა გოგოს იმაზეთა. გოგო იმას ჩამოიერეს. არ გვიცხეს გამარჯობო, იმაზე ხე დაიდო, იქნა სექსით კეთებო. ო. წერია შავი თეთრზე. ახლა არის, ახლა წერა ნიკა აბილე. თეთრი პური, მამიშნელა. თეთრი პური, შავი პური, ერთად გაფუნებულა. ნიკა აბილე და ლამაზი ხარი, ერთად ჩახუნებულა. აჰა. თეთრი პური, შავი პური. აი შეიძლება ხო რა? ა. ანუ თორა რა ალიანზე იმ ბოდიში იმას ვასწრებ რა ზოდე გოგომენ და დრაკა რომ ვერ ვაკეთებ თავის სექსებს. სექსებს. სამი განსაყვარელი ამას რა ერთი წამი? ა? სამი. გილოცავთ ბატონო ნოე 100 ლარი თქვენია. ოშილიკეთები. ძალიან მეყვახად. მეყვა ჩვენი საქართველოს მისინთა და გელები, არა ბოდიში ეს ფოთვი. აუბა ჩემო ჩანგო ამაიხეს მაყარებაზე. სამარდატერი, მეცა. აქტერი ეკირე. ეს გოგონა ბანდიანი, ეს გოგონა ხალიანი, მამეწონა ძალიან, ძალიან დეტალი გამაგემია თუ იგი აქმარიანი. აა. ახლა ერთი მაკედა რა. ნატალია შავთვალა, ნუდაძიყა სფასანა, გებედრი მოდი ჩემთანა. ნატალია, ნატალია, კოჩნა შენი წამარია, დაიბრუნო შენი ხალობა. Bravo! აი საქართველოს ერთი რაგეთეს მეგობრო. ოი, აგძელებს თუ არა, არა. მამამისე ერთი რაგეთეს. აი სინამდვილეობთ. აი ჩემი აზია, ქალბატონებს აქ დიდი აღარ წარმატებები. ეგენი არის დიდი უზღავი დასაფასებელი ხასია. ქრის მოვლა, შვილი მოვლა, ის ის და აი თამარ მეფის დროს 12 მილიონი იყო ჩვენ საქართველოს. აი მე მამაკაცია მეყვარ ყველგან. აი მეყვარ ჩემი ზეცა ეთი მოწაიშეთ ა ნო არ დამამიზეს ა ქალებს იმ მოწაიშეთ ბოდიშა ე ბატონო ბძანეთ ერთ ხალიმო მე რომ ბედი ქონებოდა ჩაისეთი მექნებოდა ყველას გავაქირები და მილიონი მექნებოდა ა თქვენგანაც ვალენ ბატონო ოი კიდევითა კიდევითა ა ასის გული ისეთია ვის მორები შაბის ვისა რაგი кай ხალკოზე მაიმუნჩარია ვისა ეს ასია ამაზე გამიწოთ მე მოდი მეუღლე არ ყავს. ყავდა მეუღლე, მაგრამ დამდიან მას ფაქტად. ასე გაჩები არა. გულაო, დიდ ბატონო. აა, გენაცვალე. ანუ მეუღლე არ ყოლია თანაც. არა, ყოლა, მე სამი შვილი ყავს. მე გადამეშორა მეუღლე. სამი შვილი ყავს. ბიზინა არის იაკობაშვილი ვიტყვით. სობელ ბაისმა ხელოსანი არის. ფრიდონი არის ჩემი მეორე შვილი. საჭარას როს ლევანი მასთან დაშებული გასია. მე სამი არის თბილისში მუშაობს ხელოსანი კაცია. სახლში მარტო ვარ. იქნ რაზნელია მარტო ბალერია. არანაირ დანაპარგები რაღაცა, მაგრამ ჯამჩელებაზე ვარ რაღაცა. მე სპორტსმენი ვარ, სადაც ბურთამაშობდი ახალგაზრდობაში. კიდობა, ბურთი, ფეხბურთი, ფრენბურთი და შოპერის ვარ, ტრაქტორის ვარ. ყველაფერს და გამოცეიფი და გადავწე დასილარი. ამი ხედა, მე კიდე მოვა ჩემთანები და იბრძანდი და აიღე დასილარი, ბატონო. ნოე, გილოცავთ. 80 წლის კაცი საქართველოს გარეშე კითხულობს. არა. დაგამბალებ. მაგარია და. გამჩელობა, ისლაშის. დანოშვილი გა ყველანაირად. მეჩინდა და ბოლემია და ისვა კაიკასი, ილია მეორე კაიკას დაგასინ. აბა კაცია გეთ. ხილავ, ხილავ. მე ხოშე. აბა მე ყოლე, ხოშე ატრამ. ოჯახები დაგროცა. ისვა კონებო, გამარჯობა თორები. გამჩელები ყვა მაგაზე ყაგაზე. დიდი მადლობა და აბოლიციონებით გავაცილოთ ბატონი ნოე, რომელიც მოვიდა ჩვენთან და ითამაშა. არა, მე კიდე მოვარ, მე ხარ. კი ბატონო, გელოდებით ხო? მაგეთი მამისე, რო რაღაცას მოვიფიქე ხო? იმას წერა ხო, რომ არ დამამიდე მე. კარგად დაიბეს. კარგად იყავე, დაკეთ გავბრძანდით ბატონო ნოე. მოიჭა. ახლა. ჩვენ ხო საშმარტო დავსა. დიახ, ხაი, აქეთ ბრძანდით. მოიჭა, ერთი დამამიდე მომლა მიხარა. შემდეგში შემდეგში ბატონო შემდეგ ან 50 ხარ ვახტანგისია ჩემ პადარას ძალიან კარგი მე ყველა ვახტან მეფე მე შეყვარდა ძალიან ჩამეზა რეკა იალბოზე ფეხი შეგა დიდმა თემა იცეს რეკა ერთი ვახტან გაიყოში ძლიერ პიროვნება კაცი იყო 150 კგ ისი რო დააწყავდა ხმას თავშხენია ჩახავდა ასე ძლიერები ვარ ქართველები სადაქოი ქართველი ნასავლეს ხალხი ვარ და ისე ფიზიკური ძლიერებად აბა
ეხლა ეს ჯიგურიშერო კარგად ყოჩა. ამან კარგად დავით, კარგად, კარგად, ბატონო. ოჩიდა გეფერეგი. ანუ მიდიხარ. ჰა. მიდიხარ. ეხლა მამის მე შემოვიდეს ხეთაი ამ რაღაცა გამოიებალი მას. რაღაცა სოფლიდა. კარგად ყოჩა. მე ჩვენ ბატონოე. ისმეთ წამო იქით ვისაუბროთ ერთად. წავა ვიცი ხო, წავა ჩვენ და დაამთავრე გადაცემა. ოღონდ რა, მადლობა, დიდი მადლობა არაჩოლებებს იყავით. მეგობრებო, დიდი მადლობა თქვენ, ძირფასო ტელემაყურებლებო, რომლებიც ყოველ შაბათ 23 საათზე უყურებთ ყველაზე სახალხო და სახალისო შოუს სიცილიფულია. ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით. ხო, არ დაგავიწყდეთ, თუ გაქვთ სურვილი, უნდა მოხვიდეთ და ითამაშოთ ჩვენთან და გავირეკოთ ეკრანზე მითითებულ ტელეფონის ნომერზე. კარგად ზანდებოდეთ, შემოგარგებო. ხო, მეც სამოვალ მეგობრებო, მანდ